დილამშვიდობისა. ეს საქართველოს პირველი არხია, თქვენ უყურებთ გადაცემას პირადი ექიმი მარი მალაზონიას სურდოთარგმანით. ჩვენ საუბრობთ ადამიანზე. ეს არის ფრაზა, რომლითაც მე ვიწყებ გადაცემას. ფრაზა, რომლითაც თქვენს ოჯახებში სტუმრად მოვდივარ ყოველდღე მრავალი წლის მანძილზე და ფრაზა, რომლითაც ჩვენი გადაცემის კონცეფციას გამოხატავთ. ადამიანი გახლავთ ყველაზე მნიშვნელოვანი, ყველაზე დიდი ღირებულება ნებისმიერ საზოგადოებაში, მიუხედავად მისი ასაკისა, სქესისა, ეთნიკური კუთვნილებისა, მიუხედავად მისი სოციალურ-ეკონომიკური სტატუსისა და რა თქმა უნდა, მიუხედავად ადამიანის დიაგნოზისა. როდესაც ჩვენ წარმოვიდგენთ ადამიანის ორგანიზმს როგორც ერთს მთლიანს, აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ, რომ მიუხედავად თავისი ადგილმდებარეობისა და ფუნქციებისა, ყველა ორგანოს განსაკუთრებული დატვირთვა აქვს და არის ერთი ორგანო, რომლის შესახებაც ჩვენ ხშირად საუბრობთ ხოლმე და რომელიც აუცილებლად შეიძლება შეკრული მუშტით მივიტანოთ მკერდის ძვლის ძვალთან და მის უკან პროექციაში წარმოვიდგინოთ, როგორ მუშაობს ის რიტმულად. ჩვენს ორგანიზმში ასრულებს ერთგვარი ტუმბოს ფუნქციას და ეს იმას ნიშნავს, რომ მისი ყოველი შეკუმშვის შემდეგ სისხლი გულიდან მთელი ორგანიზმის მიმართულებით, სხვადასხვა ორგანოს, სხვადასხვა ქსოვილის, უჯრედის მიმართულებით გადაისროლება და ასე ხდება უზრუნველყოფა უჯრედებისა საკვები ნივთიერებებით და ჟანგბადით. შემდეგ უკვე გადამუშავების პროდუქტები დატვირთული სისხლი ისევ გულში ბრუნდება და აი ასე იკვრება წრე. მართალია, ახლა დეტალებზე არ ვსაუბრობთ, რამდენი წრე გვაქვს, როგორ მუშაობს ეს წრეები და ასე შემდეგ, მაგრამ ჩვენ დღეს გულზე ვსაუბრობთ, ამიტომ სრულიად ბუნებრივია, რომ ჩვენ სტუდიაში შემოგვიერთდება კარდიოლოგი, კარდიოლოგიური დეპარტამენტის ხელმძღვანელი ბატონი ზვიად ყიფიანი. მოგზანდით ზვიად, დილამშვიდობისა. მადლობა. დაბრძანდით და ვიდრე დავიწყებთ საუბარს, მე აუცილებლად უნდა ვთქვა, რომ ბატონი ზვიადი არის გულის უკმარისობის ასოციაციის პრეზიდენტი. ამავე დროს მან ძალიან ბევრი საფეხური გაიარა იმისათვის, რომ დღეს ჩვენ შეგვეძლოს ასე მასშტაბურად ვისაუბროთ გულის უკმარისობაზე. კერძოდ მან დაასრულა სამაგისტრო პროგრამა და დაიცვა წარმატებით ლონდონში. ეს გახლავთ ჯანმრთელობის ეკონომიკის კურსი და გრძელი სახელწოდება აქვს, მაგრამ მოკლედ შეგვიძლია ვთქვათ. და ამავე დროს მან სწორედ გულის უკმარისობასთან დაკავშირებით დიპლომის შემდგომი განათლება მიიღო ციურიხში 2 წლის განმავლობაში და შესაბამისად დღეს ჩვენ ვართ ძალიან ბევრი ინფორმაციით აღჭურვილი საერთაშორისო მასშტაბით, რა ხდება მტკიცებით მედიცინაში და როგორ უნდა დავინახოთ დღეს გულის უკმარისობა. თუმცა თავიდანვე უნდა ვთქვათ, რა არის გულის უკმარისობა და როდის ვამბობთ, რომ გულის კუნთი თავის საქმეს კარგად ვერ აკეთებს. გამარჯობათ, მარის, სასიამოვნოა თქვენთან გადაცემაში, რომ მომიწვიეთ, დიდი მადლობა ამისთვის. ძალიან მოკლედ აღნიშნოთ, რომ გულის უკმარისობა ზოგადად ძალიან გავრცელებული დაავადება არის. დაახლოებით ჩრდილო ამერიკის მოსახლეობის 5,3 მილიონი ადამიანი დაავადებული არის გულის უკმარისობით და ზოგადად სტატისტიკას თუ ნახავთ, დაახლოებით მსოფლიოში 23 მილიონი ადამიანი არის დაავადებული გულის უკმარისობით. გულის უკმარისობის პრევალენტობა საკმაოდ დიდია და ნებისმიერ ქვეყანაში არის სოციალურად განვითარებული, ეკონომიკურად განვითარებული თუ დაბალ საფეხურზე მყოფი არ აქვს მნიშვნელობა ეს დაავადება ვრცელდება. თვითონ და ძალიან დიდი მნიშვნელოვანი ადგილი უკავია ჯანდაცვის ეკონომიკაში, თუნდაც და მისი მენეჯმენტის, შემდგომი ფინანსური ხარჯების და ასე შემდეგ დარეგულირებაში. ძალიან მოკლედ აღნიშნავ, რომ გულის უკმარისობა თავის განმარტება აქვს. გულის უკმარისობის განმარტება ამერიკის გულის ასოციაციის და ევროპის კარდიოლოგთა ასოციაციის მიერ ძალიან მარტივად განისაზღვრება, რომ თვითონ გულს აქვს კუმშვადი ფუნქცია, როგორც მოგეხსენებათ, და კუმშვადი ფუნქციის დაქვეითება რაიმე მიზეზის, სტრუქტურული ან ფუნქციური მიზეზის გამო, როდესაც ხდება, ანუ როდესაც შეიკუმშა და არ მოხდეს შესაბამისი რაოდენობის სისხლის გადატვირთვა ორგანიზმში და ესევე მიღებაც. თავისთავად აღსანიშნავია ის ფაქტორი, რაც შეიძლება პაციენტებს ეშლებოდეთ ხოლმე, რომ გულის უკმარისობა არის გლობალური სინდრომი ორგანიზმის, ეს არ არის თვითონ პირველადი დაავადება. თუმცა როგორც სინდრომი, გულის უკმარისობა შეიძლება გამოწვეული იყოს, ყოველთვის გამოწვეული არის სხვადასხვა დაავადების შედეგად. ანუ ჯერ ხდება რაღაც და შემდგომში ვითარდება გულის უკმარისობა. ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება ხოლმე პირველად პრევენციას, რადგან არ განვითარდეს ის
ისეთი დაავადება, როგორც არის გულის უკმარისობა. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი ახსენეთ ახლა თქვენ. როდესაც საზოგადოებას ესმის გულის უკმარისობა და უნდა ვაღიაროთ, რა კი თანამედროვე ცივილური სამყარო დგას რეალობის წინაშე, სადაც ავადობის და სიკვდილიანობის მაჩვენებელს, როდესაც გადავხედავთ, არა გადამდებთ დაავადებებზე ვლაპარაკობთ. გულსისხლძარღვთა პათოლოგიები არის უდავო ლიდერი. რა თქმა უნდა, გულის უკმარისობა თვითონ ტერმინიც ადამიანებისათვის კარგად ნაცნობია, მაგრამ ის დატვირთვა, რაც ახლა თქვენ საგანგებოდ გამოყავით, რომ ის არ არის პირველადი დაავადება და ის არის როგორც წესი, შედეგი ამა თუ იმ პრობლემისა, თავისთავად ბადებს კითხვას, რა უნდა მოხდეს ისეთი, რა უნდა დაემართოს გულს, რა პრობლემები შეიძლება იყოს გულთან დაკავშირებული ან გულთან არ დაკავშირებული, რომელიც საბოლოო ჯამში გამოიწვევს იმას, რომ გული თავის ფუნქციას თავს ვეღარ გაართმევს სათანადოდ. კარგი შეკითხვა არის, აუცილებლად კი პასუხებთ, იმიტომ რომ როგორც უკვე აღვნიშნეთ, ეს არის სინდრომი და საკმაოდ გლობალური სინდრომია. თვითონ გულის უკმარისობა ძალიან მოკლედ ვიტყვი, ეს მას აქვს თავის კლასიფიკაცია და არსებობს გულის უკმარისობის დაბალი ფრაქციის ფონზე, არსებობს გულის უკმარისობა შენახული ფრაქციის ფონზე და არსებობს გულის უკმარისობა საშუალო განდენის ფრაქციის ფონზე. თვითონ რაც შეეხება პრევენციას, ერთ-ერთი როგორც ყველაფერში მედიცინაში გულის უკმარისობის განვითარების შემთხვევა, რო არ განვითარდეს, მნიშვნელოვანი არის პირველადი პრევენცია, რადგანაც პირველადი პრევენციის დროს უნდა იქნეს გათვალისწინებული ის რისკ ფაქტორები, რამაც შეიძლება შემდგომში მიგვიყვანოს გულის უკმარისობამდე. მაგალითად ძალიან მოსახლეობაში გავრცელებული, საკმაოდ გავრცელებული არტერიული ჰიპერტენზია, ანუ დაავადება, რომელსაც მაღალი წნევა. დიახ, როდესაც მოსახლეობის დიდი ნაწილი ეს ეძახის და სამწუხაროდ არ აქცევს ყურადღებას. შესაძლებელია არტერიული ჰიპერტენზია იყოს ერთ-ერთი ძირითადი გამოწვეული მიზეზი გულის უკმარისობის, რადგანაც პირდაპირ მხოლოდ არტერიული ჰიპერტენზია, შემდგომ არტერიული ჰიპერტენზიის ფონზე განვითარებული ისემიური დაავადება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ბევრი ფაქტორი. აღსანიშნავია თვითონ გულის უკმარისობა, გულის ისემიური დაავადების შედეგად, როდესაც ვითარდება, ანუ პოსტინფარქტური ინფარქტის შემდგომი განვითარებული გულის უკმარისობა, თვითონ როგორც სინდრომი საკმაოდ გლობალურია და მოგეხსენებათ, რომ გულის უკმარისობა ძირითადად დამახასიათებელი არის ასაკოვან ადამიანებში, ასაკოვან პაციენტებში, იშვიათ შემთხვევებში თუ არ არის ამე ტიპის კარდიოპათია, ახალგაზრდა ასაკში პრაქტიკულად ძალიან სტატისტიკურად ძალიან ცოტა. რადგანაც ასაკთან ერთად გულის უკმარისობა იზრდება, მოგეხსენება, რომ ასაკთან ერთად თანხლები დაავადებები საკმაოდ იზრდება და ბევრი არის ესეთი ტიპის პაციენტებში. არა გულთან დაკავშირებული, არამედ სხვა სისტემებთან დაკავშირებული. დიახ, რაც თქვა არის გულის უკმარისობა და შესაძლებელი ადამიანს ჰქონდეს რემატოიდული ან სახსროვანი დაავადებები, ესევე სასუნთქის სისტემის დაავადება, როგორც არის ქრონიკული ობსტრუქციული ბრონქიტი, მნიშვნელოვანი გულის დაავადება, გულის ისემიური დაავადება, ანემია, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია გულის უკმარისობის დროს. თვითონ გულის უკმარისობენ დეკომპენსირებულ პაციენტებში თავისთავად შესაძლებელია განვითარდეს ანემია, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი არის, როგორც თანხლები დაავადება, დროულად უნდა იყოს შეფასებული და შემდგომში მისი კორექცია უნდა მოხდეს, იმიტომ ანემია გვირთულებს შემდგომ გულის უკმარისობენ პაციენტების მდგომარეობას. პაციენტები გულის უკმარისობით, როგორც უკვე აღვნიშნეთ, არიან ასაკოვანი პაციენტები დიდი ნაწილი და ხშირ შემთხვევაში არსებობს საჭიროებენ ისინი რაიმე სამედიცინო ჩარევას, თუნდაც ქირურგიულს და საკმაოდ დიდი რისკ ფაქტორი აქვს ესეთი დაავადება, როგორც სინდრომი, როგორც არის გულის უკმარისობა. და კარგად უნდა იქნას შეფასებული და თვითონ გულის უკმარისობა მოგეხსენებათ შეიძლება გამოიწვიოს დასუსტება და დაუძლურება და ერთ-ერთი თანხლები პრობლემა გულის უკმარისობის არის განსაკუთრებით, როდესაც ის არის დეკომპენსირებული კახექსია. როდესაც უკიდურესი გამოფიტება. დიახ, აი შემთხვევაში ოჯახის წევრები აღნიშნავენ ხოლმე, რომ აი ექიმო არ ჭამს საჭმელს, მაგრამ ეს უკვე ცუდად არის ადამიანი უბრალოდ ვერ იღებს საუბრებს და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის გულის უკმარისობა და თირკმლის დაავადება, რომელიც ხშირ შემთხვევაში თან ახლავს ხოლმე თვითონ ამ პროცესს, რაც ვერ შეიკუმშა კარგად, არ მოხდა გადატვასა და პრერენალური თირკმლის უკმარისობა, ამიტომ ყოველთვის რეგულარულად უნდა იქნეს ნანახი, თქვათ, კრეატინინის დონე სისხლში. ანუ როგორ ასრულებს ფუნქციას უკვე თირკმელი, ამიტომ ეს არის გლობალური სინდრომი, როგორც უკვე აღვნიშნეთ და საკმაოდ
ბევრი ფაქტორის გათვალისწინებას მოიცავს როგორც დიაგნოსტიკისთვის, ესევე თანხლები დაავადებების აღმოჩენას და უკვე არსებულის თუ იცის პაციენტმა და ეს ყველაფერი შემდგომში გვეხმარება მკურნალობის განსაზღვრაში, იმიტომ თანხლები დაავადებები თუ კარგად არ იქნება გათვალისწინებული გულის უკმარისობის მკურნალობაში, სხვადასხვა გართულებები შეიძლება მარტივი მაგალითი ამისი ვთქვათ, სახსროვანი დაავადებები ხშირ შემთხვევაში ხმარობენ პაციენტები არასტეროიდ ანთებსაწინააღმდეგო მეტყველებად, რომელიც კატეგორიულად პირდაპირ უკუჩვენება არის გულის უკმარისობა. და ამავე დროს მისი სისტემა აღრმევებს და თუნდაც თირკმლის უკმარისობისთვის თავისთავად ზრდის რისკს უკმარისობა პროგრესირება და პაციენტის მდგომარეობის გაუარესების. და ზუსტად ის მანკიერი წრე იკვრება, რომელიც საბოლოო ჯამში ადასტურებს, რომ ორგანიზმში იზოლირებული პრობლემები არ არსებობს და ხშირ შემთხვევაში ეს დომინოს პრინციპი, როდესაც ერთი პრობლემა სხვა პრობლემას ავტომატურად გამოიწვევს, ხანდაზმულების შემთხვევაში მოქმედებს, მაგრამ ძალიან ბევრი კითხვა შემოვიდა უკვე და პირდაპირ ეთერშიც არის მაყურებელი. ჯერ მაშინ უნდა უპასუხოთ პირდაპირ ეთერში. დილამშვიდობისა, გისმენთ. გისმენთ, შეგიძლიათ დასვათ შეკითხვა. დილამშვიდობის ქალბატონო მარი, დიდი პატივისცემით მოგესალმებით. ეგეთი შეკითხვა მაქვს მოწვეულ ექიმთან. აი, როდესაც არის ჰაერის უკმარისობა, აქვს სტენოკარდიული მოვლენები შუა ასაკის ქალბატონს, ყოველთვის შეიძლება რომ ვიფიქროთ გულის უკმარისობაზე და აი ეს უკმარისობა ზოგჯერ მიდის უნიშნელო ჩახველებით. ყველაფერი წესრიგში აქვს, აი ეს ეხოსკოპია, არავით არ იცვლება არ არის ეხოსკოპიურად, მხოლოდ არის უმნიშვნელო ისემიური კერა ერთ ორ ადგილას კარდიოგრამაზე. ძალიან გთხოვთ მიპასუხოთ და გარკვევით. მადლობა. ჰაერის უკმარისობა, რომელიც თქვენ აღნიშნეთ, არ ნიშნავს ავტომატურად გულის უკმარისობას. მოდით აქედან დავიწყოთ. რაც შეეხება შეძლებს დაგვარად ვეცდები, რომ რამდენად შესაძლებელი იქნება. იმ ინფორმაციაზე დაყრდნობით ვარაუდით, რასაკვირველია. ზოგადად ჰაერის უკმარისობა, რა თქმა უნდა, არ ნიშნავს, რომ არის გულის უკმარისობა. თავისთავად გულის უკმარისობას ახასიათებს ჰაერის უკმარისობის შეგრძნება და ეს არის პროგრესირებადი. თვითონ გულის უკმარისობა როგორც დაავადება, რომ დაიწყება, ეს არის პროგრესირებადი, თუ დროულად არ მოხდა მისი შეფასება და მკურნალობა. რაც შეეხება იშემიას, რაც თქვენ ბრძანეთ, ქალბატონო, იშემია თვითონ შეიძლება თავისთავად იყოს გულის უკმარისობის გამოწვევი. აქ ბევრი საკითხია, როდესაც ხდება დიაგნოსტიკა გულის იშემიური დაავადების, უკვე ეს თავისთავად სერიოზული დიაგნოზია და თქვათ რის საფუძველზე მოხდა ამის დიაგნოსტიკა და ხომ არ ჭირდება პაციენტს კიდევ კვლევების გაღრმავება, რათა საბოლოოდ ნამდვილად იყოს დადასტურებული, რომ ეს იშემიური დაავადება თუ არის, იშემური დაავადებას ჭირდება მკურნალობა. შეიძლება რაღაც ტიპის ჩარევებიც, რომ შემდგომში თუ კი ქრონიკულად იშემური დაავადება არის, არ ვიცით როგორ განვითარდება. ზოგადად იშემურ დაავადებაზე ვსაუბრობ და რა თქვენ კონკრეტულ შემთხვევაზე, იმიტომ მე არ ვიცი თქვენ კონკრეტული შემთხვევა, როგორ განვითარდება, იმიტომ იშემური დაავადება შეიძლება რისკი იყოს შემდგომში მოკარდიუმის ინფარქტის, ამ ქრონიკული იშემური დაავადება შემდგომში ხდება მიზეზი გულის უკმარისობის განვითარების. ესევე ვთქვათ, არ არსებობს ცვლილება ეხოსკოპიაზე, ცოტა ზოგადი ტერმინია, იმიტომ იქ სხვადასხვა პარამეტრები არის ძალიან მნიშვნელოვანი არის პაციენტის კლინიკურად შეფასება, თუნდაც ვიზუალურად მის არსებობს 6 წუთიანი ტესტი, როდესაც გაატარებ პაციენტს და როგორ ასრულებს. ექიმის თვალწინ ხდება ეს ყველაფერი. ექიმის შემთხვევაში ვიზუალური შეფასებას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ როგორ ვისთან გაქვს საქმე, როგორ სად ეძებო პრობლემას, ძალიან მნიშვნელოვანი არის. შეიძლება ხელი ჩამოართვა და მიხვდე, რომ დასუსტებული ადამიანი თუ დაუძლურებულია თუ არა, რაღაც გადაწყვეტილებებში გეხმარება, თუნდაც რა ტიპის კვლევები დანიშნო. და ისევ შენახულ ფრაქციაზეც, ანუ ეხოსკოპია ნორმაში ალბათ ერთ-ერთი იგულისხმება, ფრაქცია, კუმშადის ფუნქცია არ არის დაქვიეთებული, ალბათ შეიძლება ეს არ ნიშნავდეს, რომ არ იყოს. ამიტომ აუცილებლად უნდა გქონდეთ მჭიდრო კავშირი თქვენ ექიმთან და გააგრძელოთ კვლევები, რათა მიიღოთ ზუსტი დიაგნოზი და სწორი დიაგნოზის და ზუსტი დიაგნოზის შემთხვევაში შესაბამის და ადეკვატური მკურნალობა, რომელიც ადეკვატური და სწორი მკურნალობა, როგორც ნებისმიერ სხვა დაავადების დროს ხშირ შემთხვევაში გულის უკმარისობის შემდგომ გართულებებისგან, ანუ კარგად შერჩეული მკურნალობა აუმჯობესებს როგორც სიცოცხლის ხარისხს, ასევე სიცოცხლის ხანგრძლივობას, რაც მნიშვნელოვანი ფაქტორია გულის უკმარისობის მკურნალობაში და ესევე ზოგადად მედიცინაში სიცოცხლის ხარისხთან ერთად ხანგრძლივობა ყოველთვის უნდა იყოს ისეთი მკურნალობა შერჩეული, რომელიც ევიდენსი იძლევა, რომ აგრძელებს სიცოცხლის ხანგრძლივობას, ოღონდ აუმჯობესებს ხარისხს, რა თქმა უნდა. თუ ჩვენ ლაპარაკობთ ცხოვრების ხარისხის შენარჩუნებით, სიცოცხლის გახანგრძლივებით,
შეგრძლიებაზე და ეს არის ზოგადად თანამედროვე მედიცინის სტრატეგია. კითხვები, რომელიც შემოვიდა თქვენთვის ძალიან ნაცნობია, მაგრამ მაინც უნდა დავსვა. პირველი ნაწილი ეხება გადატანილ მიოკარდიუმის ინფარქტს. თუ ჩვენ ვლაპარაკობთ იშემიურ დაავადებაზე, მაშინ ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ ის მწვავე იშემიას, რომელზედაც ქალბატონმა ახსენა, თქვათ ეს სტენოკარდია ახსენა, მიოკარდიუმის ინფარქტი და მერე უკვე მდგომარეობა და ასეთ კითხვას ვამენ. გადატანილი მიოკარდიუმის ინფარქტი ავტომატურად ნიშნავს თუ არა იმას, რომ ამ ადამიანს აუცილებლად განუვითარდება ადრე თუ გვიან გულის უკმარისობა და მეორე კითხვა სწორედ აქედან გამომდინარე თუ ეს ასეა, მაშინ მიოკარდიუმის ინფარქტიდან რა დროში შეიძლება განვითარდეს გულის უკმარისობა? სერიოზული კითხვა. ალბათ ეს შეკითხვა არის, როდესაც შევხვდებით ყოველდღიურ ჩვენ პრაქტიკაში, ამიტომ კარდიოლოგის ამიტომ მარტივი ნამდვილად არ არის, იმიტომ თვითონ დაავადება არ არის მარტივი, როგორც შეიძლება გულის იშემიური დაავადება, გადატანილი ინფარქტი, განვითარებული ინფარქტი იყოს მარტივი და შემდგომში თუ კი ის იწვევს ისეთ სინდრომს, როგორც არის გულის უკმარისობა, შემდგომში გააჩნია რა ხარისხის გულის უკმარისობასთან გვაქვს საქმე, იმიტომ იქაც ხომ არის სხვადასხვა ხარისხის გულის უკმარისობები. ზოგადად შევეცდები, რომ მოკლე დროში დავაკონკრეტო, რომ გადატანილი მიოკარდიუმის ინფარქტი ყოველთვის არ ნიშნავს, რომ პაციენტს უნდა ქონდეს აუცილებლად გულის უკმარისობა. მოგეხსენებათ, რომ არსებობს სხვადასხვა ლოკალიზაციის მიოკარდიუმის ინფარქტები, როგორც არის უკანა ქვემო კედლის, წინა გვერდითი მწვავე, ასე შემდეგ. აქ გააჩნია ერთ-ერთი ფაქტორი არის, რომ რა ლოკალიზაციის მიოკარდიუმის ინფარქტი იყო, რა მოცულობის იყოს ეს, რა ნაწილი სიდიდე დააზიანა გულის კუნთი და შესაძლებელი არის, რა თქმა უნდა, გარკვეული კატეგორიის მიოკარდიუმის ინფარქტს ახასიათებს შემდგომი გართულება გულის უკმარისობა, განსაკუთრებით თუ კი ეს არის წინა კედლის დაზიანება და რამდენად დროულად მოხდა მიოკარდიუმის ინფარქტის განვითარებიდან, ესეც მნიშვნელოვანი ფაქტორი არის დიაგნოზის დასმა, ტრანსპორტირება საავადმყოფოში, კლინიკაში რამდენად სწრაფად შემდგომში მოხდა ამის ყველაფრის დაორგანიზება, პაციენტი მოხდა მოგესალმებით, რომ მიოკარდიუმის ინფარქტის დროს ძირითადი ერთ-ერთი ჩარევა არის ინვაზიური კარდიოლოგია და რამდენად ანუ მარტივად მიოკარდიუმის ინფარქტის დროს დაკეტილი კორონარი რამდენად დროში სწრაფად გაიხსნა, თუ იყო ამის საშუალება, მოხდა რევასკულარიზაცია და აღდგა კვება იმ მიოკარდიუმის, შესაძლებელია, რომ ადამიანი გადარჩეს გულის უკმარისობას. შემდგომში არა პაციენტები რომ საჭიროებენ აორტოკორონარულ შუნტირებას თუ სხვადასხვა ჩარევას. ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის გულის იშემური დაავადებას კონკრეტულ შეკითხვას, რომ პაციენტები გულის უკმარისობით ხშირად ხვდებით ხოლმე ჩვენ პაციენტებს, რომლებიც არ იციან, რომ მათ აქვთ გულის უკმარისობა და არ იციან, რომ მათ აქვთ რაღაც თანხლები დაავადება, რომელსაც გამოიწვია გულის უკმარისობა. ესენი ხვდებიან, როგორც მოგეხსენებათ, გულის უკმარისობა არის ქრონიკული გულის უკმარისობა და მწვავე გულის უკმარისობა. ამიტომ ხშირ შემთხვევაში ჩვენ მიმღების დეპარტამენტში ხვდებით მწვავე გულის უკმარისობით პაციენტს და აღმოჩნდა, რომ მას აქვს სარქლოვანი პათოლოგია, რომელიც თვითონ როგორ გამოიყურება ეს მწვავე უკმარისობა? ეს მწვავე უკმარისობა გამოიყურება არც თუ ისე სასურველი სანახავია, არის მწვავეთი წყება, ახაერს უკმარისობა, შეტევა, ქოშინი, მოსვენებულ მდგომარეობაში პაციენტი ამჯობინებს იძულებით საწოლში მჯდომარე მდგომარეობას, ჟანგბადის შემცველობა მოდის დაბლა, არის თავის თავად გაჩნია იგივე თქვათ თუ სარქლოვანი პათოლოგია არის ერთ-ერთი თანხლები დაავადება, გაჩნია თქვათ რა არის მიზეზი, იმიტომ გულის მწვავე უკმარისობა კონკრეტული რაიმე მიზეზის გარეშე არ განვითარდება, ყოველთვის ვითარდება რაღაცის შედეგად და ხშირ შემთხვევაში, როგორც თანაუღრიშნეთ, რომ ეს არის ასაკთან კავშირში მჭიდროდ, პაციენტებს აქვს სარქლოვანი დაავადებები, რომლებიც თვითონაც ჯერ კიდევ არ იციან და ხვდებიან მიმღებ განყოფილებაში მწვავე გულის უკმარისობის შეტევით და შემდგომ ხდება ხოლმე დიაგნოსტიკა. ერთ-ერთი ნიშანი არის კიდევ, შეიძლება სანამ პაციენტი გაიგებდეს, რომ არის გულის უკმარისობა, მასთან დაწყებული სინუსური ტახიკარდია, ანუ პულსის აჩქარება, ანუ გაუჭირდა კომპენსატორულად აჩქარდა, რომ დაავადებას. მაყურებელი კიდევ გვერდდება, ძალიან ბევრი მაყურებლის ზარია და ჩვენ ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად განვაზოგადოთ ეს საკითხები. დილამშვიდობისა, გისმენთ? ეთერში ხართ? მოდით მაშინ გავაგრძელოთ, ჩვენ არ გვესმის მაყურებლის ხმა. მაყურებელს უნდა გავახსენო, ჩვენ მიმდინარე წლის გაზაფხულზე დავიწყეთ საუბარი, როგორც ყოველთვის საუბრობთ ხოლმე იშვიათ დაავადებებზე და ერთ-ერთი პრობლემა, რომელზედაც ჩვენ ვისაუბრეთ და გაგახსენეთ, ეს არის ცისტური ფიბროზი და ამასთან დაკავშირებით მე მოგიყევით ისტორია 4 წლის ბიჭუნამ, როგორ
მიამსგავს ჟღერადობით ამ დაავადების სახელწოდება და 65 ვარდი. Cystic fibrosis, 65 roses და სწორედ აქედან გამომდინარე ჩვენ შემოგთავაზეთ, რომ დაავადების ცნობადობა ნიშნავს იმას, რომ არაუბრალოდ ვიცოდეთ რა წარმოადგენს დაავადება, რა სახელწოდება აქვს მას, არამედ რა პრობლემები აქვთ ადამიანებს, რომელთაც ეს დიაგნოზი აქვთ. რა ტიპის დახმარება და მხარდაჭერა ჭირდებათ ამ ბავშვებს და ამ ბავშვების მშობლებს. და ჩვენ გვინდა გითხრათ კიდევ ერთხელ, რომ დიახ, ჩვენ ვცდილობთ საზოგადოების აზრის მობილიზაციას, რომ დავეხმაროთ ამ ადამიანებს, მაქსიმალურად მივიპყროთ ყურადღება და დღეს კრისტიშანავას მორიგი სიუჟეტი გახლავთ ამ ციკლიდან. ჩვენ გიყვებით ამ ადამიანების ისტორიას. თქვენ ერთი უკვე მოისმინეთ, დღეს მეორე სიუჟეტია ამ ციკლიდან. ჩემმა შვილმა საკუთარი თავი მაპოვნა. ჩემი შვილი სამყაროს გარეშე სხვა ადამიანი ვიქნება. მე მირიანის დედა. ჩემი შვილი ყოველთვის გრძნობს თუ როგორ განწყობაზე. მე ნიკას მამა ვარ. დაინახე რა. მე დათაშვილს ლევანჩოს ბარბარეს ალექსანდრეს და მიხმარე ბიზნეს მე მიღწევაში. გაბრიელის მამა ვარ. რა თქმა უნდა, როცა არიცი. ეს არის იშვიათი დაავადება. პატარა კვლევაც რომ ჩავატაროთ და გამოკითხვაც რომ ჩავატაროთ, ბევრმა არიცის. საერთოდ რა დაავადებასთან მქონდა საქმე, არ ვიცოდი ამის შესახებ. რა დამჭირდებოდა, როგორ უნდა მემუშავა მაგალითად, რომ მას უკეთ ეგრძნო თავი, ან რა გართულებები შეიძლებოდა მოჰყოლოდა ამ ყველაფერს, ეს ანუ არ ვიცოდი და ეს არის ძალიან რთული, როდესაც ეს არ იცის მშობელმა. ყველა ეტაპი გავიარეთ მოკლედ იმ შიშის, შფოთვის, რაღაც საკუთარ თავთან ვაჭრობის, რომ არაფერი არ ჭირს და ყველაფერი კარგად იქნება და ყველაფერი გამოუვა. მაგრამ საბოლოო ჯამში მივედით იმ ეტაპამდე, რომ გავაცნობიერეთ, რომ ეს არის პრობლემა, რომელსაც სისტემატიური მეთვალყურეობა სჭირდება. ძალიან დიდ პიროვნულ და ფინანსურ რესურსს მოითხოვს, რომ რაღაცა იმ მიზანს მიაღწიო. რომ ესე ვთქვათ, მისი სიცოცხლის ხარისხი გაუმჯობესო. ანესტასია არის 5 წლის, მას აქვს ცისტური ფიბროზის დიაგნოზი, რომელიც დაუდასტურდა დაახლოებით 4 თვის ასაკში. ოფლის ტესტით და შემდგომ გენეტიკური კვლევით იმყოფება, ესე ვთქვათ, პროგრამაში. აქვს გარკვეული მომსახურებები, თუმცა რაც არის ეს მომსახურებები არ არის საკმარისი ამ ბავშვების სიცოცხლის ხანგრძლივობისთვის და მათი სიცოცხლის ხარისხის გაუმჯობესებისთვის. აქ საჭირო არის კომპლექსური მიდგომა, რომელიც ძალიან ბევრი ნაწილისგან შედგება. ხო, მარტო მედიკამენტოზური თერაპია არ არის საკმარისი. აქ არის საჭირო ფიზიოთერაპია, არის საჭირო ყვებითი თერაპია, არის საჭირო სპეციალისტების გუნდი და ყველაზე მნიშვნელოვანი სპეციალიზებული ცენტრი, სადაც ეს ბავშვები შეძლებენ სრულყოფილი მომსახურებების მიღებას. მხოლოდ ფიზიოლოგიური ხსნარი დღეში 3-ჯერ ამით ინჰალირება არ არის საკმარისი ამ ბავშვებისთვის, რადგანაც აუცილებელია მუკოლიკური საშუალებები, რომელიც ათხიერებს აი ამ წებოვან ნახველს და ესეც არ შედის მოკლედ პროგრამულად, არ არის გათვალისწინებული, არ ფინანსდება. უცა ამ დაავადებასთან და სიახლესთან გიწევს ურთიერთობა, ხო? შენ თვითონ ცდილობ, რომ ბევრი ინფორმაცია მოიპოვო, ბევრი ინფორმაცია წაიკითხო, მაგრამ ყველაფერს ვერ გააკეთებ. იმიტომ რომ შეიძლება რაღაცა დონეზე შეცდომა დაუშვა, ეს შესაძლებელია და ამიტომ აუცილებელია, რომ კონკრეტულ შემთხვევაში დამატებითი სპეციალისტი ჩაერთოს და დამატებითმა სპეციალისტმა მოგცეს რეკომენდაციები. იმუშაოს შენთანაც, იმიტომ რომ ეს გჭირდება ყველა მშობელს. კი, ყველაზე მნიშვნელოვანი და სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ის კვლევები, ექიმები, მედიკამენტები, თუმცა პიროვნული ფაქტორებიც, იმიტომ რომ ძალიან ძლიერი უნდა იყო, რომ ყველა სირთულეს გაუმკლავდა ყველა ეტაპზე. როდესაც არის ეჭვში ერთი ბავშვი აღნიშნული დიაგნოზით, არსებობს რისკი იმისა, რომ მაგალითად შემდგომი ბავშვიც აღმოჩნდეს იგივე დიაგნოზის მქონე. ეს უნდა მასწავლა, რომ არ უნდა შევუშინდეს სიახლეებს და ანესტასიას ყავს 3 წლის დაიკო.
ჩავთვალეთ საჭიროდ, რომ გაგვეკეთებინა ეს გენეტიკური კვლევა. ამ შემთხვევაში აღმოჩნდა, რომ ეს უფრო კარგია და ის ჯანმრთელია, არც მატარებელია და არც ავად არის. ველოდები მესამეს და ვიმედოვნებ, რომ ამ შემთხვევაშიც ასე ვთქვათ, პოზიტიური დასასრული ექნება ამ შემთხვევასაც, როგორც მეორე შემთხვევაში. არ ვიცი მაყურებელმა შენიშნა თუ არა ჩვენი სიუჟეტის გმირს მთელი საუბრის მანძილზე როგორ უკანკალებდა ხმა ღელვარებისგან და განცდისგან. ეს ამ ადამიანების ყოველდღიური ცხოვრება გახლავთ და ამიტომ ჩვენ კიდევ ერთხელ გახსენებთ, რომ არის ასეთი დიაგნოზი, რომ არიან ასეთი ბავშვები და არიან ასეთი ოჯახები, არსებობს ეს პრობლემა, რომელთაც ჩვენგან არაუბრალოდ ცნობადობა ჭირდება, არამედ ამ ადამიანებს მხარდაჭერა სჭირდება და მე იმედი მაქვს ამას გავითვალისწინებ. ახლა ბატონ ზვიასთან ერთად ჩვენ გავაგრძელებთ გულის უკმარისობას საუბარს და როგორც ყოველთვის კვების ბლოგში მე მინდა გაგახსენოთ, რომ 2011 წელს შეიქმნა სისტემა, რომელსაც My Plate სისტემა ქვია, ანუ ჩემი თებში და რომელიც 2011 წელს მე ვთარგმნე და საქართველოსთვის გავაკეთეთ ადაპტაცია. აი ამ ადაპტაციაში გულისხმობთ იმას, რომ ყოველდღიურად უბრუნდებით ამ თემას და ვითვალისწინებთ ჩვენი ეთნიკური თავისებურების გარდა ჩვენს ყოველდღიურ რაციონს, რომელიც ჩვენი კულტურისათვის არის დამახასიათებელი და ჩვენი ნაციონალური კვების მოდელის შემადგენელი ნაწილია. აი ამ ფაქტორების გათვალისწინებით ყოველდღიური ჩვენი რაციონი უნდა წარმოვიდგინოთ ნახევარი ბოსტნეულის და ხილის სახით, ამასთან ამ 50%-ში თანაფარდობა 3-2-თან არის ბოსტნეულის უპირატესობით, ხოლო მეორე ნახევარი გახლავთ მარცვლეულ ბურღულეული და ცილოვანი კომპონენტები, აქ უპირატესობა არის 3-2-თან, სწორედ მარცვლეულის და ბურღულეულის სასარგებლოდ. არ დაგავიწყდეთ, რომ ამ თეფშთან ერთად აუცილებლად გათვალისწინებულია რძის ნაწარმი ზოგადად, ეს გახლავთ კლასიკური ვერსია, ხოლო ჰარვარდის ვერსიაში აუცილებლად პირველი რიგის პროდუქტი არის წყალი და მერე მისი თანმხლები სხვა კომპონენტები, მათ შორის ცხიმებიც. მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და გითხრათ, როდესაც გულზე ვლაპარაკობთ, გულს ძალიან ბევრი საკვები ნივთიერებით უნდა შევუწყოთ ხელი, მაგრამ თუ გავითვალისწინებთ მდგომარეობას, როდესაც გულს უჭირს უკმარისობა და ის ვერ არქმევს საკუთარ ფუნქციებს თავს, უნდა გავითვალისწინოთ, რომ იზრდება თრომბების წარმოქმნის რისკი. ბატონი ზვიადი დამეთანხმება, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ბუნებრივი და ლოგიკური მდგომარეობა. ამიტომ ყველა იმ ადამიანს, ვისაც რა თქმა უნდა ჭირდება ბოსტნეულის შემცველობა დღიურ რაციონში, რომელმაც აუცილებლად სეზონურად სალათის ფოთოლიც უნდა მიირთვას, მწვანე პროდუქტები, რომელიც დატვირთულია სხვადასხვა მიკრო და მაკროელემენტით და განსაკუთრებით კალიუმით, რომელიც ძალიან ჭირდება გულის გუნდს იმისათვის, რომ შეიკუმშოს, აქ უნდა გავითვალისწინოთ K-ვიტამინის შემცველობა. K-ვიტამინი ეს არის ის ვიტამინი, რომელიც ძალიან გვჭირდება, რომელიც გარდა საკვებისა ჩვენს ნაწლავებში ბაქტერიების დამსახურებითაც წარმოიქმნება, მაგრამ ამ ვიტამინთან ზედმეტად არც გათამამება საჭირო და არც უნდა გვეშინოდეს. უბრალოდ ჩვენ უნდა ვცადოთ, როდესაც განსაკუთრებით შედედების საწინააღმდეგო ეფექტის მქონე პრეპარატებს გვინიშნავს ექიმი, ჩვენ აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ, რომ ეს პროდუქტები ყოველდღიურ რაციონში დაახლოებით ერთი და იგივე ულუფით გამოვიყენოთ, იმიტომ რომ არ შევქმნათ პრობლემა ერთი მხრივ მედიკამენტის დოზასა და ჩვენს მიერ მოხმარებულ პროდუქტებს შორის. ანუ არ შევქმნათ გაუთვალისწინებელი რისკები. მეორე საკითხი გახლავთ ის, რომ მცენარეული ბოჭკო, რომელიც სწორედ ბოსტნეულით და ხილით არის მოხმარებული მარცვლეულით, ბურღულეულით, ძალიან გვეხმარება იმაში, რომ არა უბრალოდ ნაწლავი გამოსუფთავდეს და ვთქვათ, ყაბზობა არ იყოს დამატებითი რისკი, რომელიც დიაფრაგმას მაღლა აწევს და ასე შემდეგ. არამედ იმიტომ, რომ ქოლესტერინის ცვლაში მცენარეული ბოჭკო მონაწილეობს და ცხიმოვანი, ანუ ლიპიდური ცვლა დამოკიდებულია მცენარეული ბოჭკოს შემცველობაზე თავად საკვებ რაციონში და ნაწლავში მისი მოქმედების ეფექტზე. ბოლოს და ბოლოს ზოგიერთი ტიპის მცენარეული ბოჭკო, მაგალითად პექტინები, რომელიც ხილშია დიდი რაოდენობით, ლიგნინები, რომელიც მაგალითად მწვანილების ღეროებშია. ის ცოცხის ფუნქციას ასრულებს ერთგვარად და ზედმეტ ქოლესტერინს გამოიტანს ორგანიზმიდან. მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ხილის ზონაზე გავამახვილოთ თქვენი ყურადღება. ეს არის კენკრა, რომელიც ახლა მრავალფეროვნებით გამოირჩევა
სეზონურად და ძალიან ბევრ ანტიოქსიდანტს, ანუ ანტიდამჟანგავს შეიცავს, თავისუფალი რადიკალებისგან ათავისუფლებს ორგანიზმს, სიმსივნური პროცესებისგან, დაბერებისგან გვიცავს, მაგრამ გვიცავს ანთებითი პროცესებისგან, რომელიც არის ყველაფრის საფუძველი, მათ შორის გულსიზრახვის და პათოლოგიების საფუძველი. გარდა ამისა, ეს არის C ვიტამინის მაღალი შემცველობა სისხლძარღვების კედლის სიმტკიცისათვის და ჩვენი ენდემური პროდუქტები, იმიტომ რომ ჩვენ გახლავართ ტყემლის ქრიავის, აი ამ პროდუქტების სამშობლო, კავკასია მაქვს მხედველობაში, ამ შემთხვევაში ალუჩა მაქვს და ქლიავი. ეს პროდუქტები შეიცავს კუმარინებს. ეს არის ნივთიერებები, რომელიც სისხლის შესქელებას აფერხებენ. ეს ბუნებრივად არის, მცენარეული წარმოშობის არის, ცხადია ეს არ არის მედიკამენტი, მაგრამ მათი სწორი გამოყენება კვების რაციონში გვეხმარება კარგად მართოთ ჩვენი სისხლის რეოლოგიურ თვისებებს ვეძახით, მაგრამ აი სისხლის სიბლანტი. რაც შეეხება მარცვლეულს და ბურღულევს, ეს გახლავთ ბეჯგუფის ვიტამინების, მაგნიუმის წყარო, რომელიც ძალიან გვეხმარება სტრესის მართვაში და სტრესი ძალიან მნიშვნელოვანია გულის სიმშვიდისთვის. ხოლო რაც შეეხება ცილოვან ზონაში, მე აქციეთ ყურადღება, მე აქ არ მაქვს წითელი ხორცი, მე აქ არ მაქვს ცხიმიანი პროდუქტები, მაგრამ მაქვს უნიკალური ცხიმოვანი კომპონენტი. ეს არის ამ შემთხვევაში ნიგოზი თხილი ნუში, ანუ სხვადასხვა სახის თხილეული, რომელიც წარმოადგენს ომეგა-3 ცხიმოვანი მჟავის მცენარეულ ვერსიას და ის ამავე დროს არის მცენარეული ცილის უნიკალური წყარო, რომელიც გაცილებით უფრო სასარგებლოა განსაკუთრებით გულის უკმარისობის დროს, იმიტომ რომ ასეთი პროდუქტები მცირე მოცულობის არის და მაღალი კალორიულობის. ეს ძალიან გვეხმარება განსაკუთრებით, როდესაც მადა დაქვეითებულია. თევზზე გუშინაც ბევრი ვისაუბრე და ამიტომ თავს არ შეგაწყენთ, თქვენ იცით რამდენად მნიშვნელოვანია, ხოლო სოკო მე მინდა გაითვალისწინოთ, ის მართალია მომიჯნავე მდგომარეობაშია მცენარეულ და ცხოველურ სამყაროს შორის, მაგრამ იგი არის ამავე დროს ისევე როგორც მაგალითად თევზი, D ვიტამინის წყარო, რომელიც D ვიტამინი კი არა, D ჰორმონის სახით არის დღეს მედიცინაში ცნობილი და გულის კუნთის ჯანმრთელობაზეც კი ახდენს გავლენას პირდაპირ და არაპირდაპირ. ხოლო რაც შეეხება კვერცხს გავრცელებული მოსაზრება, რომ კატეგორიულად უნდა ამოვიღოთ, არც ერთი მტკიცებითი კვლევით არ დასტურდება განსაკუთრებით ორმაგად ბრმად ჩატარებული კონტროლირებადი რანდომიზებული კვლევებით. ცალსახად მისი უარყოფა არ არის მიზანშეწონილი, იმიტომ რომ ნაჯერდი ცხიმები არის მის ყვიტრში, მაგრამ მასში არის უჯერი ცხიმებიც და მასში არის ქოლინი, რომელიც ძალიან ჭირდება ჩვენს უჯრედებს. და გარდა ამისა, მე ვისარგებლებ შემთხვევით ნაწლავის ფლორის მოწესრიგება, ცოცხალი პრობიოტიკებით და პრებიოტიკებით, ანუ საკვებით უზრუნველყოფა ჩვენი მეგობარი ბაქტერიების, წყლის ადეკვატური მოხმარება მიუხედავად უკმარისობის. ანუ უკმარისობა ნიშნავს წყლის კონტროლს ძალიან მკაცრად, მაგრამ არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ წყალს საერთოდ არ ვაძლევთ. და მე დაუბრუნდები იმ ფრაზას, რა თქვენ გამოიყენეთ, დასუსტება, ეს არის მალნუტრიცია. და მე სამწუხაროდ უნდა ვთქვა, რომ საქართველოში მათ შორის ჩატარებულმა კვლევამ, რომელიც ჩვენ მიერ იყო ჩატარებული, ადასტურებს, რომ წონის სიჭარბის მიუხედავად, თუ ადამიანი არის გარკვეული ქრონიკული პრობლემების მატარებელი და ამ შემთხვევაში გულის უკმარისობა ასეა, არ მოგატყუოთ წონის სიჭარბემ, იმიტომ რომ აქ რის ხარჯზეა არ ვიცით და ჩვენ გაცილებით გურჩევნია, რომ კუნთის ხარჯზე იყოს, მაგრამ ყველა შემთხვევაში ადამიანი გამხდარია და წონას კარგავს. თუ ჭარბი წონა აქვს მოცემულ მომენტში, დიდი ალბათობით გულის უკმარისობის ფონზე ჩვენ გვექნება მალნუტრიცია, ანუ საკვები ნივთიერებების ნაკლებობა და ეს აუცილებლად უნდა გაითვალისწინოს თავად პაციენტმაც და ყველაზე მეტად ოჯახის წევრებმა, რომ ამ ადამიანს აუცილებლად ჭირდება კონტროლი საკვები ნივთიერებების. არა ბევრი ვაჭამოთ, არამედ ხარისხობრივად შევცვალოთ საკვები, რომ შესაძლოა მცირე მოცულობაში ენერგეტიკულად სრულფასოვანი იყოს და საკვები ნივთიერებებით იყოს გაჯერებული მაღალი სიმკვრივე საკვები ნივთიერებებს. და დაუბრუნდეთ, დიახ. რაც შეეხება კვებას, ძალიან მნიშვნელოვანი არის როგორც ნებისმიერი დაავადების დროს, გულსიწავთა სისტემის დაავადებების დროს და გულის უკმარისობის დროს, იმიტომ როგორც აღნიშნეთ, თანხლები დაავადებებში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის გულსიწავთა სისტემის დაავადებების და გულის უკმარისობის განვითარებაში შაქრიანი დიაბეტი. ანუ პროცენტულად პაციენტების დიდ ნაწილს შაქრიანი დიაბეტით შესაძლებელია განვითარდეთ გულის იშემიური დაავადება და ესევე გულის უკმარისობა. თვითონ ჭარბი წონა შეიძლება გახდეს მიზეზი გულის უკმარისობის გამოწვევის და ამიტომ მნიშვნელოვანი არის
კვებით მედიკამენტურ მკურნალობასთან ერთად ცხოვრების წესის შეცვლა არის მნიშვნელოვანი გულის უკმარისობის მკურნალობის დროს. ანუ რაც თქვენ ბრძანეთ პროფილაქტიკისთვისაც და მკურნალობისთვის. რა თქმა უნდა და თვითონ კონკრეტულად უკვე ჩვენ საუბრობთ, როდესაც განვითარებულია გულის უკმარისობა, მათ მედიკამენტებთან ერთად აუცილებლად ჯანსაღი ცხოვრების წესი ჯანსაღი კვება და შესაბამისად იმ კონდიციამდე უნდა იყოს პაციენტი იქნას მიყვანილი, რომ შესაძლებლობის დაგვარად მაქსიმალურად ფიზიკური აქტივობა მოხდეს. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი არის მარილის შემცველობა, რაც პრობლემა არის ხშირ შემთხვევაში ხოლმე და რაც თქვენ ბრძანეთ, ჯანსაღი კვებით დიეტა ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი არის გულის დაბალანსებული, რა თქმა უნდა. და შაქრიანი დიაბეტი, როგორც უკვე ვთქვით, რომ ძალიან კარგად უნდა იყოს მართული, რომ შედეგს ვერ ვიღებთ ხოლმე შემდგომში და სითხის მიღებაც არის შემთხვევები, როდესაც ვერ აკონტროლებს თუ არ აკონტროლებს პაციენტი და იღებს ჭარბად სიცხეს და არის შემთხვევაში, რომ მეორე უკიდურესობას საერთოდ არ იღებს და სხვა პრობლემები იწყება უკვე. მაყურებელი გვერდება დილა მშვიდობისა, გისმენთ? დიახ, დასვით შეკითხვა. ალო, მოგესალმებით. პირველში უხმის მადლობას მოგიხდით, ჩემო ქალბატონო. და კითხვა, რაც შეეხება კითხვას. იცით, ბრძანეთ, მარცხენა მხარეს, მარცხენა მკლავი მთლიანად დაიხლის ფოსო. ესე იგი, რამოდენიმე ხანია უკვე ალბათ თვეები არის. მიბუშტება, მაქვს რაღაც ძალიან ყრუ ტკივილები, იხლის ფოსოს, ხანდახან უკან ბერჩი გადამდის ეს წვა და ტკივილი. იცით რა, სანენიც მივედი გადავიღე ეხოსკოპი, არაფერი პრობლემა არ არის, ყველაფერი კარგათა. აბა ეს დაბუჟება, ეს მოდუნება მაჯის, მკლავის და ეს იხლის ფოსოს ტკივილი და ეს არასასიამოვნო შინაგანი, ისეთი ცუდი შეგრძნება მაქვს, ხან თითქოს გულის, იცით რა, კონტის მოდუნებასაც გრძნობ ხოლმე. რისგან შეიძლება იყოს გამოწვეული? უგმესი მადლობა. ჩვენ მიმდინარე კვირაში ვისაუბრეთ კიდურების დაბუჟების და სისუსტის შეგრძნება რა შეიძლება უკავშირდებოდეს. შეიძლება ამ შემთხვევაში ვივარაუდოთ გულთან დაკავშირებული პრობლემა. შესაძლებელი არის, რა თქმა უნდა, აუცილებლად ეხოსკოპის გადაღება არნიშნავს, რომ თქვათ ან არის რამე ან არ არის რამე, აუცილებლად უნდა მიმართოთ ექიმს და გამოიკლოთ, იმიტომ ტკივილი გულმკერდის არეში არნიშნავს, რომ აუცილებლად ის გულის ტკივილი არის. ან ესევე შეიძლება ხელის დაბუჟება შესაძლებელი იყოს, შესაძლებელი არ იყოს, ამიტომ კომპლექსურად და ესე აუცილებლად სათანადო კვლევა უნდა ჩაიტაროთ და კომპეტენტური კონსულტაცია. დიახ, და არ იქნება სწორი, ახლა ჩვენ ცალსახად გითხრათ, ძალიან გამიჭირდება და შეიძლება შეცდომაში შეგიყვანოთ და არასწორი იქნება ჩემი მხრიდან, ბოდიშკი ხდით, აუცილებლად მიმართეთ ექიმს, რომ დაარქვეთ სახელი, თქვათ რა პრობლემა გაქვს და მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ ჩვენ თქვენს მონაცემებზე დაყრდნობით გაგეცით პასუხი, შეიძლება ამან თქვენი სიფხიზლე მოადუნოს და არ მიყვეთ იმ ჩივილებს და სათანადოდ არ შეფასდეს ის ჩივილები, რომელიც თქვენ გაქვთ. ეხლა რაც შეეხება ნიშნებს, თქვენ ახსენეთ, შესაძლოა ადამიანმა არ იცის, რომ გულის უკმარისობა აქვს, მაგრამ პირველად გული აუფართხალდა, ანუ აუჩქარდა გული და ეს შეიძლება იყოს პირველი ნიშანი. კიდევ რა ნიშნები შეიძლება იყოს გულის უკმარისობაზე? რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი არის გულის უკმარისობის თვითონ გამოხატულება და ნიშნები, რითაც შეიძლება ადამიანმა მიიტანოს ეჭვი. ერთ-ერთი აუცილებლად ადამიანები, პაციენტები, რომლებსაც უკვე ეწყებათ თუ გამომჟღავნდება გულის უკმარისობა, როგორც უკვე აღნიშნეთ, არსებობს წვავი და ქრონიკული გულის უკმარისობა. თქვა წვავის შემთხვევაში ეწყება უეცრად პაციენტებს დიდი მონაწილეობა იცის, რომ უკვე არსებობს და დრამატულია გამწვავებები არსებობს და ხდებიან ხოლმე საავადმყოფოში. ერთ-ერთი ის არის, რომ სწორედ გულის უკმარისობის მკურნალობის დროს მნიშვნელოვანი ფაქტორი ექიმის მხრიდან უნდა იყოს გათვალისწინებული, რომ მაქსიმალურად ის უნდა იმართოს სტაციონარში მოხვედრილი პაციენტი, რომ შემდგომში მისი ჰოსპიტალიზაციის რიცხვი შემცირდეს. ანუ ადამიანები არ უნდა იტანჯებოდნენ ხშირი ჰოსპიტალიზაციებით, და მოკლე ინტერვალებით არ უნდა მოდიოდნენ. თვითონ მდგომარეობა ვარისდება და პაციენტი წვავობს თვითონ და ხვდება ჰოსპიტალს და შემდეგ და მეორე თვითონ ფინანსური ხარჯი თუ სახელმწიფოს თუ პირადი თუ კერძო დაზღვევს ასე შემდეგ. ანუ ყველაფერი უნდა იყოს მკურნალობაში გათვალისწინებული თუ როგორ არეგულირებ ამას. აი ქრონიკული უკმარისობის შემთხვევაში ქრონიკული უკმარისობის შემთხვევაში მწვავე, როდესაც
როდესაც არის გულის უკმარისობა, ხშირ საბედნიერო ხშირ შემთხვევაში კომპენსირდება ის, ანუ მის გამომწვევ მიზეზს ძირითადად იწყებს თქვა, როგორც არის კურნალობა და შემდგომში პაციენტი, როდესაც ეწერება ბინაზე, ეძლევა დანიშნულება მედიკამენტური და რეკომენდაციები და იმის მიხედვით თქვა, ექიმი განსაზღვრავს მის ამბულატორიულ ვიზიტებს და მიზანი არის, რომ პაციენტი ამბულატორიულ ვიზიტებზე იაროს რეგულარულად, რაც საჭირო არის, რომ იყოს მართული, რომ არ მოხდეს ჰოსპიტალში. იქ ხდება სხვადასხვა შეფასება, თუნდაც მნიშვნელოვანი არის შარდენი, რომელიც ინიშნება გულის უკმარისობის შემთხვევაში, სადაც უკვე თუნდაც რთულად მიმდინარეობს, რომ დოზის კორექცია როგორ უნდა მოხდეს. ხო არ უკვე ზედმეტი მისთვის შემთხვევაში ხდებით ხოლმე, რომ არ მიმართავს ექიმს, აგრძელებს იმ დანიშნულებას და მე უკვე მეორე უკიდურესობაში გადადის, თქვა, როგორც დეჰიდრატაცია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ თვითონ სიმპტომი, რასაც შეიძლება ადამიანებმა მიაქციონ ყურადღება, ეს არის ქვემო კიდურების შეშუპება, ქოშინი, ადვილად დაღლა, ჰორიზონტალურ მდგომარეობაში, თქვათ, გადასვლა უჭირთკი, ძირითადად ეს უკვე ცოტათი გართულებული ფორმა არის გულის უკმარისობის. ზაფხულში აქვს თავისი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის კიდევ პაციენტებს, რომელსაც აქვს თანხლები დაავადებები, თუნდაც გულის ისემიური დაავადება, განტანილი ფაქტორი, სხვადასხვა დაავადება, სანამ მკვეთრად გამომჟღავდება გულის უკმარისობის სიმპტომები, ერთ-ერთი ნიშანი შეიძლება იყოს პულსის აჩქარება, სინუსური ტახიკარდია, და დროულად მოხდეს დიაგნოსტიკა და აღმოჩნდეს, რომ იქ არის უკვე პრობლემა კუმშვადი ფუნქციის და ამიტომაც იწყებს აჩქარებას გული. რაც შეეხება შეკითხვას სეზონურობას, გულსიზავთა სისტემის დაავადებების რაღაც ნაწილ სეზონურობა არ ახასიათებს, იმიტომ დაავადება ქრონიკულია და არსებობს როგორც ზამთარში, ციცხეში, ზაფხულში და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში უკაცრავად რომ გერთობით, მაგრამ უნდა დავაზუსტო. იგულისხმება, ზაფხული არის დამატებითი ტვირთი. ეხლა მოგახსენებთ, იმიტომ თვითონ დაავადებები გულსიზავთა სისტემის არის ქრონიკული. ქრონიკული დაავადება ყოველთვის არსებობს, ეს ხომ ნიშნავს, რომ არის ზამთარში, ნებისმიერ სეზონზე არის. რაც შეეხება ზაფხულის პერიოდში, როდესაც უკვე ტემპერატურა იმატებს და ჩვენ საქართველოში საკმაოდ ცხელი კლიმატი არის ზაფხულის განმავლობაში, დედაქალაქშიც და სხვაგანაც, მნიშვნელოვანი არის და კარგი შეკითხვა, იმიტომ პაციენტების დიდ ნაწილს განსაკუთრებით გულის უკმარისობით საჭირო შესაძლებელია გახდეს დანიშნულების კორექცია და შეცვლა რაღაც მედიკამენტის დოზის შემცირება, რაც საერთოდ ამოღება თვითონ პაციენტებისთვის, რაც მნიშვნელოვანი არის, რა უნდა გააკეთოს ადამიანი, უნდა იყოს რა თქმა უნდა ძალიან ყურადღებით თავის დაავადების მიმართ, აუცილებლად უნდა მოერიდოს თვითონ ცხელ ამითში გარეთ გასვლას და აი იმ საათებში, როდესაც პიკი არის ტემპერატურის და თქვა დაახლოებით, თუნდაც უკვე 22-23 გრადუსზე მეტი არის უკვე სასურველი არ არის ადამიანი, რომელიც რამდენიმე მედიკამენტს იღებს გულის უკმარისობის გამო, რომ ის თქვა სიცხეში გარეთ მოძრაობდეს, უნდა შერჩეული იქნას თუნდაც სახლის პირობებშიც ისეთი ადგილი, სადაც უფრო მეტად სიგრილი არის, თუ ეს არ ხერხდება კონდენსირებად, რაც რომ არ მოხდეს გადახურება ორგანიზმის. ადეკვატური აქ მნიშვნელოვანი არის შარდენის დოზები, როდესაც იღებენ შარდენს პაციენტები, არ იღებს შესაბამისად სითხის რაოდენობას, სიცხეში დანაკარგი თავისთავად ბევრია და შეიძლება დეჰიდრატაცია მოხდეს. ანუ დეჰიდრატაცია ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრობლემა არის გულის უკმარისობის პაციენტებს, რომლებიც კურნალობენ განსაკუთრებით დიურეტიკებით. ანუ დეჰიდრატაცია, ორგანიზმის გადახურება, მნიშვნელოვანია რეგიონი, თქვა, ჩაცმულობა, ეს უნდა იყოს მსუბუქი, ღია ფერის და ასე შემდეგ. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ ცოტა გადავაჭარბეთ დროს. თუმცა თემა იყო ძალიან აქტუალური და მაყურებელს ქონა ბევრი კითხვა. მაყურებელს შევახსენებ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი, ბრძანდებოდა გულის უკმარისობის ასოციაციის პრეზიდენტი, კარდიოლოგიის დეპარტამენტის ხელმძღვანელი ბატონი ზვიატყიფიანი და მე აქ უნდა გავამხილო, რომ ჩვენ ამ საუბრების ციკლს გულის უკმარისობასთან დაკავშირებით გავაგრძელებთ, ამიტომ თქვენს შეკითხვებს თავს მოუყრით და გადავცემთ ბატონ ზვიატს. მე შეგახსენებთ, რომ ერთმანეთს შევხვდებით ორშაბათს დილით, მანამდე დაგემშვიდობებით და გეტყვით ნახვამდის ჯანმრთელობას და ხერხემლობას გისურვებთ. დიდი მადლობა. წარმოიდგინე